პირდაპირეთერშია რეაქცია და საქართველოს თავდაცვის მინისტრი პირველად საქართველოს ისტორიაში ხალბატონი თინა ხიდაშელი. იგი ამბობს, რომ უკვე არის მინისტრი და კითხვებს აღარ იწვევს მისი გამინისტრება. მოგილოცოთ. მადლობთ. არ ვიცი, ალბათ. დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში, ვიდრე დავიწყებ თქვენთან საუბარს, ერთი ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ როდის გაიგეთ, რომ შემოგთავაზებდნენ დაგეკავებინათ თავდაცვის მინისტრის პოსტი? ესე ხა ჯერ მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს. ესე საათი და მომენტი არ მახსოვს, მაგრამ ეს იყო პრინციპში ძალიან მალე, იმის შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ თავრობის ნდობის საკითხი დგებოდა. ანუ ის, რომ თავიდან იყო საუბარი იმაზე, რომ ორი მინისტრი იცვლებოდა და შემდეგ უცებ გახდა ცნობილი თავი, პარალელურ რეჟიმში ამის შემდეგ უკვე იმ საღამოს განვითარდა მოვლენების ხოლმე. მე ძალიან მომწონს ეს, რაც თქვენ შემოგთავაზეს, ამას გულწრფელად ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო რამ არის ხალბატონი, თავდაცვის მინისტრი და მე მართლა გულით მინდა, რომ გისურვოთ თქვენ დიდი წარმატებები, იმიტომ რომ რაღაც ახალი გამოწვევაა და მით უმეტეს აი ამ სფეროს მიმართულებით. ხალბატონო თინა, ვისი კანდიდატურა ხართ თქვენ, ბიძინა ივანიშვილის თუ ირაკლი ღარიბაშვილის? მე ვფიქრობ, რომ ამაზე პრემიერ-მინისტრმა ძალიან კონკრეტულად ისაუბრა ჩემი წარდგენის დროს თავის პრეს-კონფერენციაზე დღეს დილით, როდესაც მან თქვა, რომ ეს არის კოალიციური მთავრობა და შესაბამისად კოალიციურ რეჟიმში იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული. მაგრამ ვისგან წამოვიდა, სანამ კოალიციური გადაწყვეტილება იქნებოდა? ანუ არსებობს ინფორმაცია, რომ ეს იყო ბიძინა ივანიშვილის სურვილი, რომ თქვენ გამხდარიყავით თავდაცვის მინისტრი? მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბიძინა ივანიშვილი ეთანხმება ამ გადაწყვეტილებას და მოწონს ეს გადაწყვეტილება, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ეს იყო კოალიციური გადაწყვეტილება, რომელიც ყველამ ერთად მიიღო კოალიციაში. სხვა თვითონ მე არ ვესწრებოდი მაგ შეკრებას, ისე მიიღეს ეს გადაწყვეტილება. როგორ ფიქრობთ, რამდენად გაუძღვებით თქვენ ქვეყნის თავდაცვას? რამდენად რთული არის ის გამოწვევა, რომლის წინაშეც თქვენ აღმოჩნდით? აქამდე გიცნობდნენ პოლიტიკოსს, რომელიც იყო თავისუფალ ცურვაში, პოლიტიკაში და ეხლა კონკრეტ ტულა თავდაცვის სფეროს პირველი პირი უნდა გახდეთ. კი, თავისუფალ ცურვაში მე აღარ ვარ უკვე 2 წელიწად ნახევარია. ეს მაშინ იყო, როდესაც ქუჩის ოპოზიციას როგორ ეძახოდნენ, აი იმ დროს იყო. ხელისუფლებაში როდესაც ხარ და გაქვს განაცხადი გაკეთებული, რომ რჩები ხელისუფლებაში ამ იმ მანდატის ფარგლებში, რომელიც მოსახლეობა მოგანიჭა, ეს იმას ნიშნავს, რომ პირველი ყველაფრისთვის მზად უნდა იყო, სხვაგვარად გაუგებარია და უპასუხისმგებლოა ნებისმიერი ჩვენგანის მოქმედება შენს ქვეყანას, სადაც ჭირდება და როდესაც რა მომენტში სად ჩაითვლება საჭიროდ, იმ უბანზე უნდა იბრძოლო და იმ უბანზე უნდა იყო და მე არ ვთვლი, რომ არსებობს საერთოდ რაიმე თანამდებობა ქვეყანაში პოლიტიკურ თანამდებობას გულისხმობ ბუნებრივი ამ შემთხვევაში, სადაც რისკი არ არის, სადაც გამოწვევები ნაკლებია, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ქვეყანა პრაქტიკულად საომარ მდგომარეობაში იმყოფება, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ქვეყანას აქვს რეგიონალური სერიოზული რეგიონალური გამოწვევები, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის საქართველოს ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანება იმისათვის, რომ რატომ? იმისათვის, რომ უფრო დაცული იყოს ჩვენი ქვეყანა და იმისათვის, რომ ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ოცნების რეალიზება მოხდეს, მაშინ ნებისმიერ პოსტზე, სადაც არ უნდა იყო, ამ გამოწვევების წინაშე დგახარ. შეუძლებელია იყო წარმატებული სოფლის მეურნეობის მინისტრი და ყოველდღე ამაზე არ ფიქრობდე, იმიტომ რომ მაგალითად ისღვინო, რომელსაც კახელი გლეხი აწარმოებს, უნდა ბაზარზე გავიდეს, რომელიც მაღალი რისკის მატარებელია, ხო? ამიტომ ეს შედარებითია, რა თქმა უნდა, ყველაფერი. ერთია, როდესაც უშუალოდ თავდაცვის უწყებას ხელმძღვანელობდა, მეორეა, როდესაც ქვეყნის პრობლემებიდან, გამოწვევებიდან გამომდინარე გიწევს ამ ყველაფერთან შეჭდება, მაგრამ მე არა ვარ, არ ვეკუთვნი იმ ადამიანებს, არ მიცნობს ასე საზოგადოება ნამდვილად და თქვენც, ხალბატონო ინგა, იმდენი წელი გვაკავშირებს ჩვენ ერთმანეთთან, ვინც ეძებს ადვილ ცხოვრებას, ვინც ეძებს ადვილ გამოსავალებს და ვინც მოკლე დისტანციებით მოძრაობს იმისათვის, რომ რაღაც წარმატებამდე მიიღოს. თუმცა ამ დღეებში, პრინციპში უკვე მთელი დღის განმავლობაში არაერთხელ მოვისმინე, არაერთხელ წავიკითხე იმის შესახებ, რომ რესპუბლიკელებს დაუფასა ბიძინა ივანიშვილმა, რომ ისინი არ მიყვნენ ირაკლი ალასანიას და მის თანაგუნდელებს, როდესაც მათ გააკეთეს განცხადება, რომ ქვეყანა იცვლიდა საგარეო ვექტორებს. ამაზე ოდნავ მოგვიანები დაგისვათ კითხვას, მანამდე მაინტერესებს, ელოდებოდი თუ არა პრეზიდენტის უარს, როდესაც მან განმარტება გააკეთა, ხაზი გაუსვა, რომ ერთკვირიანი ვადა და კონსტიტუციური უფლებამოსილება იმიტომ გამოიყენა, რომ მას კითხვები აქვს სწორედ თავდაცვის მინისტრების ხშირ ცვლასთან დაკავშირებით. ქვე რა ახსნა გაქვს? რატომ თქვა უარი გიორგი მარგველაშვილი? არ უთქვამს, დავიწყოთ აქედან. მას უარის თქმის შესაძლებლობაც კი არ აქვს, უფრო მეტიც.
მან გადადო პროცესი, მან გამოიყენა კონსტიტუციით გათმისთვის მიცემული ვადები, შესაძლებლობა, ეს აბსოლუტურად ლეგიტიმურია, ლეგიტიმური უფლებაა მისი და აბსოლუტურად ნორმალური და გასაგებია და გადადო პროცესი. მან ჩათვალა, რომ საჭიროა მეტი კონსულტაცია, მთავრობაში დღეს ამას ასე ართვლის, არავინ ართვლით, ასე ართვლის უმრავლესობა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ქვეყნის კანონმდებლობით და კონსტიტუციით მას ეს უფლება მოსილება მინიჭებული. მე ამას არ ველოდებოდი, დიახ, იმიტომ რომ მე ვიცოდი რა თქმა უნდა იმ კომუნიკაციის შესახებ, რომელიც პრეზიდენტსა და პრემიერ შორის იყო და მას არ უთქვამს პრემიერისთვის, რომ რაიმე კითხვები ქონდა ან რამის გადავადებას ელოდებოდა. ამიტომ კი, რა თქმა უნდა, ეს მოულოდნელი იყო ამას. ეხლა მე რო გითხრათ, არ იყო მოულოდნელი მეთქი, ძალიან სასაცილო ტყუილი გამომივა, იმიტომ რომ ნახევარი მთავრობა ქუთაისის გზაზე იდგა, როდესაც ეს გადაწყვეტილება დააწიეს მათ გზაში. ამიტომ ნამდვილად ამისი მოულოდნელი იყო. რითიც ნი თქვენ, რატომ, რა გამოიწვია ეს ყველაფერი? ჩემამდე დიდი ხნის განმავლობაში და მან ვფიქრობ, რომ საკუთარი პოზიცია განმარტა. ეხლა ვინმესთვის ეს დამაჯერებელი არ არის დამაჯერებელი? ქუთაისის ეს დამაჯერებელი. მე ვარ საქართველოს მთავრობაში დღეს იმ სამინისტროს ხელმძღვანელი, რომელიც შესაძლოა ერთადერთია, ვისაც პირდაპირი კავშირი აქვს ქვეყნის პრეზიდენტთან, როგორც ამ შემთხვევაში ქვეყნის მთავარსარდალთან. ამიტომ ჩემი მხრიდან დღეს კომენტარები იმაზე, რომ დამაჯერებელია თუ არა პრეზიდენტი რას ამბობს, აბსოლუტურად არასწორი და არაკორექტული მგონია. მე მზად ვარ ამ დღეს დილის 10-ზე გავაკეთე მე ეს განცხადება მედიასთან და ვიცი რომ იყო ტელეეთერებში. ჩემი ეს განცხადება იმ წუთიდან მოყოლებული, რაც პრემიერ-მინისტრმა დამნიშნა თავდაცვის მინისტრად ნებისმიერ წამს და წუთს. მე მზად ვარ რომ შევხვდე ქვეყნის პრეზიდენტს, მას თუ კი ამისი სურვილი აქვს, ეხლავე დაუყოვნებლი ამეთერიდან წავიდე, არ ვიცი, როდესაც ის მას ექნება ამის სურვილი, დრო და ნება, მე მზად ვარ რომ მას შევხვდე, ვილაპარაკოთ საწყისზეც ჩვენი ამ ჩემი დანიშნვის და თქვათ გეგმების თუ შეხედულებების დამოკიდებულებების თუ შეხედულებების, რომელიც მგონია რომ მისთვის სიახლე არ იქნება და საერთოდ არავისთვის ქვეყანაში სიახლე არ არის ალბათ ჩემი განწყობები და დამოკიდებულებები ამ თვალსაზრისით, ისევე უკვე პრაქტიკულ საქმიანობაზე ვთქვათ ხვალდაზე რას ვაკეთებთ და როგორ თანამშრომლობთ თავდაცვის მინისტრი და ქვეყნის მთავარსარდალთან. რატომ იხსნებიან წარმატებული მინისტრები? ეს იყო ის კითხვა, რომელიც ამ ეთერში დასვა 2-3 წუთის წინ საქართველოს პრეზიდენტმა. რა მოხდა საქართველოს მთავრობაში? მოდი თქვენთანაც გავიმეორებ მე იმ კითხვას, რაც დაუსვი ქვეყნის პირველ პირს. ქვეყანაში არსებული არც თუ ისე მარტივი სიტუაციიდან გამომდინარე, ვგულისხმობ თუნდაც იგივე ლართან დაკავშირებულ სიტუაციას, გაძვირებულ ცხოვრებას, ეკონომიკურ პრობლემებს, სოციალურ პრობლემებს. იყო მოლოდინი, როდესაც გაჟღერდა, რომ უნდა მომხდარიყო სამთავრობო ცვლილებები, რომ არა მხოლოდ იმ მინისტრებს შეეხებოდათ, ვინ შეიცვალნენ საკადრო ცვლილებები, არამედ ეს პირველ რიგში შეეხებოდა ეკონომიკური გუნდის ამა თუ იმ წარმომადგენელს. რა მოხდა? რატომ ესეთი ნაჩქარევი ტემპებით, როგორც პრეზიდენტმა დასვა კითხვა? და რატომ გამოხსნეს მინისტრები, რომელსაც შემდეგ პრემიერ-მინისტრი მადლობებს უხდის და ამბობს, რომ წარმატებულია ესა თუ ის მინისტრი? თქვენ კითხვა იმდენ ნაწილ შეიძლება და შევეცდები ყველას გიპასუხოთ, თუ რამე გამომჩა ჩემო მეშველეთ. პირველ რიგში მოდით ესე დავიწყოთ. ჩვენ თუ აშენებთ დემოკრატიულ სახელმწიფოს, მაშინ დემოკრატიულ ქვეყანაში თაპოლიტიკური თამაშის წესებით უნდა დავიწყოთ თამაში, რაც უფრო მალე მით უკეთესი. მსოფლიოში ეკონომიკური კრიზისი იყო სულ რამოდენიმე წლის წინ. ამჟამადაც ამ წუთასაც ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ, ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს ეკონომიკური კრიზისი მძინვარებს და ყოველთვის, ყველგან, ყოველ წუთს მინისტრები რომ მოეხსნათ ამ მთავრობა რომ გადაეყენებინათ, კატასტროფის წინაშე იქნებოდა ევროპაც და ამერიკის შეერთებული შტატები. თქვენ გახსენდებათ, რომ 2009 წელს ეკონომიკური კრიზისის გამო მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში რომელიმე მინისტრი, რომელიმე დივანი იმათი ტერმინებით რომ ვთქვათ, გადააყენეს და გადადგა. მთავრობა როდესაც იღებს პასუხისმგებლობას ქვეყნის მართვაზე, ის იღებს ამ პასუხისმგებლობას მანამ, სანამ მას ეს უფლებამოსილება აქვს. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვართ ჩამოყალიბებული ტრადიციული დემოკრატიის ქვეყანა, სადაც ახლა ესე კლასიკურად დავალაგებთ ყველაფერს და ამ გზით ვივლით, ეს გასაგებია და ბუნებრივია. ზუსტად ამიტომ მაგალითად ჩვენი კონსტიტუცია ითვალისწინებს იმ დებულებას, რომელიც სულ არის პირველი დღიდან ამ კონსტიტუციის არსებობის, რომ 7 მინისტრის სრულების უფლება აქვს პრემიერს ნებისმიერ დროს პარლამენტში ახალი ნდობით წარდგენას. მაგრამ რატომ მაინც და მაინც სპორტის და ახალგაზრდობის? ის თვითონ წავიდა და ჯერათ რომ თვითონ წავიდა, ასე და ემთხვა ეს ნათესავები და ოჯახი მოენატრა ხოკრიშვეს, ეს მეორე თავისი წავიდა. გჯერა თქვენ? მე ვიცი ის, რაც იცით თქვენც, იმიტომ რომ ეს იცის ყველამ, სპორტის და რატომ წავიდა სპორტის მინისტრი. ეს მე მგონი ყველა მიცის და ახლა ამაზე კითხვები არ არის ადამიანს, ანუ დადგა მომენტი, როდესაც ამ ადამიანმა ჩათვალა, რომ ეს კონფლიქტი უკვე იმდენად გამწვავებული იყო
და ის გუნდის წევრია, ასეთად დარჩა, მან გადადგომის დროსაც იგივე განცხადება გააკეთა და მას აღარ უნდა ამ კონფლიქტის კიდევ უფრო განწყობა, რომ უფრო მეტი სპეკულაცია ყოფილიყო და უფრო მეტი პრობლემა ყოფილიყო უმრავლესობის შიგნით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მე ვეთანხმები თუ არ ვეთანხმები ეს ცალკე საკითხია, მაგრამ აბსოლუტურად გასაგებია, რატო წავიდა ლევან ყიფიანი. ხო, როდესაც არის არჩეული პარლამენტი, რომელსაც ყავს არჩეული სპორტის კომიტეტი, რომელიც იქ არის და იქნება 2016 წლის არჩევნებამდე და არსად არ წავა, იმიტომ რომ დეპუტატები არ მიდიან, 4 წელი არიან, სანამ არიან, თუ რა თქმა უნდა რაღაც ისეთი ტიპის კრიზისი არ არის, რომ იგარეშე არჩევნებია ქვეყანაში ჩასატარებელი და ამასობაში სპორტის მინისტრმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მან თავად თქვა, დავიღალე. არ მინდა რომ კიდევ უფრო მეტი ზომა და ფორმა მიიღო. შავლიაშვილი, ეს ჩემი პირველი რეაქცია იყო სპორტის მინისტრად რადგან დაიწყეთ ამიტომ გამოკლებით აქ. შემდეგ კი ბატონო, აი ამბობ თქვენ ამის კვალდაკვარო წავიდეთ ყიფიანი, ეხლა უეცრა ჯანელიძე, რომლითაც თქვენ რომელიც ჩაანაცვლეს თქვენით, ანუ რაღაცა მოხდა ხო მთავრობაში. ასე შემთხვევით ერთმანეთს ხო ვერ მიყვებოდნენ? არავის არ დაუჯერებია. მოდით პირდაპირ გეტყვით, რომ შავლიაშვილი ავად გახდა, ხოკრიშვილის ოჯახი მოენატრა და ასე შემდეგ. ანუ მთავრობაში საჭირო რო ჩათვალეს წვლილებები, მაგრამ არა იმ მიმართულებით, რაც ხალხს აწუხებს. ბატონო, მე შემიძლია დასაწყისისთვის თქვა, რომ ძალიან დღეს გუჯას მივწერე კიდეც, რომ შენ წასვლა გიგლას მოსვლამ გადამატანინა თქო. ძალიან მეწყინა გუჯას წასვლა მთავრობიდან, იმიტომ რომ მართლა მგონია მე ეს ბევრჯერ მოქვს ნათქვამი და ამიტომ არ იქნება სიახლე ჩემი მხრიდან, რომ ის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული აღმოჩენა იყო ჩემთვის პირადად, როგორც ადამიანისთვის, ვინც პოლიტიკაში ვარ და არ ვიცნობდი ასეთ კაცს, რომელიც შეიძლება ქვეყნისთვის ასეთი სასარგებლო ყოფილიყო. ეხლა თქვენ ძალიან კარგი კითხვა დასვით და მოდით იმ კითხვაზე პასუხით გიპასუხებთ ამაზე, რომ რატო მიდიან წარმატებული მინისტრები, თუ რატო მიხსნებიან, თუ რა ვიცი რა სიტყვა ზგიდა. პრეზიდენტმა დასვა ეს კითხვა. იქნებ გაგვცემ პასუხი, რატო მიდიან წარმატებული მინისტრები. ამ ძალიან მარტივი პასუხი აქვს და მე არ ამგონია აქ რაღაცა ეს კითხვა ისეთია, რომ უფ, ეხლა აი აბა მოდი გვიპასუხე. ძალიან მარტივი პასუხი აქვს. დიახ, შეიძლება წარმატებული მინისტრიც წავიდეს. ეს შეიძლება ბევრი მიზეზით იყოს გამოწვეული, მათ შორის იმითი, რომ მინისტრი დაიღალოს და ჩათვალოს, რომ ამოწურა რესურსი და მეტი აღარაფერი მეტი აღარ შეუძლია. ერთი ვარიანტი შეიძლება ეს იყოს, ანუ ყველაფერი გააკეთა, რისი გააკეთებაც ამ ეტაპზე შეეძლო და ხო არის ადამიანს უდგება მომენტი, როდესაც რაღაცა უნდა ფუნდამენტურად შეიცვალოს მისთვის. არის ვარიანტი, როდესაც თავად მთავრობა გადაწყვეტს, ან მთავრობის მეთაური გადაწყვეტს, ან უმრავლესობა გადაწყვეტს, ანუ პოლიტიკური გუნდი გადაწყვეტს, კოალიცია, რომ დროა ეს ადამიანი ჩანაცვლდეს. ადამიანი შეიძლება იყოს ძალიან წარმატებული მინისტრი, მაგრამ თავრობას დაჭირდეს განახლება. თავრობაში მე დღეს ვთქვი, გენშტაბის უფროსთან შეხვედრის დროსაც, იმის შემდეგ, როდესაც გამოვედით მედიასთან და კომენტარი გავაკეთეთ, რომ არ ვიზიარებ არც ერთი წამით იმ რიტორიკას, რომელიც გვესმოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომ აი თავდაცვის სამინისტროს კურსი შეიცვალა, რომ იქ რაღაცა ფუნდამენტური პრობლემები გაჩნდა. არამხოლოდ ირაკლი არ იყო ერთადერთი, ვინც ამ განცხადებებს აკეთებდა. ამიტომ არ ვაკონკრეტებ ესე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი აკეთებდა ნაციონალურ მოძრაობიდან დაწყებული, არასამთავრობო ორგანიზაციებით გაგრძელებული. ანუ ეს არის ხო მხოლოდ რაღაც ერთი კაცი, რომელიც ამაზე ეკუთვნოდა ალასანიას და მის გუნდს, რომ მიდიან, იმიტომ რომ ქვეყანა იცვლის საგარეო ვექტორს. ესე იგი, ირაკლი მის განცხადება გააკეთა, მაშინ მინდა ჯანელი ძე არისო ჯერ მინისტრი, ეს მის პირველ პრეს კონფერენციაზე თქვა, ამიტომ ამას ერთმანეთს ესე პირდაპირ ვერ დავკავშირე. მე უკვე მერე, რადგან მინისტრზე ვსაუბრობთ, რომელიც წავიდა, ხო? ამიტომ არ ვიზიარებ ამას, არ ვთვლი, რომ ეს ესეა. მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ თქვათ პიროვნულად როგორც უყურებ, მე თვითონ როგორც უყურებ, ვიცნობ რა საკუთარ თავს კარგად, თქვათ რა შეიძლება იყოს ის განსხვავებული, რაც ამ შემთხვევაში მე შემიძლია მივიტანო თავდაცვის სამინისტროში, რაც არ იყო ბატონი მინდიას დროს, ხო? გენშტაბის უფროსი შეხვდებით უკვე. ეს არის ალბათ ტემპი ჩემი, ალბათ ჩემი ხასიათი. მე გაცილებით უფრო აქტიური ვარ, შეიძლება აქტიური ვარ როგორც საქმიანობაში, ასევე საზოგადოებასთან ურთიერთობაში, გარე ურთიერთობებში. თავრობამ შეიძლება ჩათვალოს, რომ მინისტრი ძალიან წარმატებულია, მაგრამ დღეს სამინისტროს ფოკუსის პრიორიტეტი შეიცვალა. ამიტომ ამ ფოკუსის პრიორიტეტს სჭირდება ახალი სისხლი. გადავალებები მიეცით გენშტაბის უფროს ქაბატონო თინა. არ ხარ ამგონია მე გენშტაბის უფროსის დავალებებზე პირდაპირ ეთერში უნდა ვილაპარაკო. ეს სწორედ მე დღეს და უკვე მამეცადინეს, რომ შენ ისეთი უწყების მინისტრი ხარ, ყველაფერზე ტელევიზორში ახალი დაიმაყარაკო. ღეს გამეცადინეს, ეს ისე დათანხმდით რადგან მოვდიოდი ეთერშიც, რომ არიწოდით, რომ ყველაფერზე არ დაგან მოვდიოდი, ამიტომ მითხრეს, რომ ეხლა შენ როიცი ხოლმე, ისე ახალი. ქაბატონო თინა, ითქვა, რომ პრეზიდენტი
პრეზიდენტის უარი შესაძლებელია განპირობებული ყოფილიყო იმით, რომ მასთან როგორც პრეზიდენტთან თქვენ არც თუ ისე დალაგებული ურთიერთობები ჰქონდათ და ამის მაგალითად არგუმენტად უფრო სწორედ მოყვანილი იქნა თქვენი განცხადებები პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან დაკავშირებით. ფიქრობთ თუ არა, რომ არც ერთი წამით მე არ ვთვლი, მე არ ვიცი გიორგი მარგოლაშვილი რას ფიქრობს ამაზე და მან თავი არის და ამ კითხვაზე პასუხისგაცემას სამწუხაროა, მაგრამ მე არ მაქვს განცდა, რომ ერთი წამით მაინც ოდესმე მასთან გართულებული ურთიერთობა მქონია. იმდენი წელია ვიცნობ გიორგი მარგოლაშვილს და ჩვენ ძალიან ნორმალური ურთიერთობა გვქონდა ყოველთვის ამ წლების განმავლობაში, რომ მე არ შემიძლია გითხრათ, ამას ვამბობ სრულიად ღიად გულწრფელად, ყოველგვარი კონტექსტების გარეშე არც ერთი წამი ამ ბევრი წლის განმავლობაში ურთიერთობის ჩვენ ცუდი ურთიერთობა ან გაფუჭებული ან დაძაბული ურთიერთობა არ ქონია. მე ეს არ მახსენდება, ამიტომ ძალიან გამიჭე, მე არ ვიცი ხა თუ ვინმე თვლის, რომ მე თუ თქვენგან განსხვავებული აზრი გამიჭდება, ამიტომ აუცილებლად მე და თქვენ მტრები ვხდებით. ეს იმ ადამიანის პრობლემა, გიორგის არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, კომენტატორების გულისხმობ. ეს იმ ადამიანის პრობლემა, ვინც თვლის, რომ ხა აუცილებლად განსხვავებული აზრები მტრობას და დაპირისპირებას ნიშნავს. ეს ძალიან ჩვეულებრივი პროცესია, ძალიან ცივილიზებული ამბავია და მე ძალიან ბევრჯერ მითქვამს ჩემი განსხვავებული დამოკიდებულება მთავრობის სხვადასხვა წევრების სხვადასხვა განცხადებებთან დაკავშირებით და ეს არც ერთი წამით არასდროს ამ ორ წელიწად ნახევარში ხელს არ მიშლიდა, რომ ნებისმიერი მინისტრი კითხეთ, ნებისმიერ მინისტრს შეგიძლიათ კითხოთ, რომ მე ყველასთან თანაბრად კარგი ურთიერთობა მქონდა, საქმიანი, მე ისინი მეიმედებოდნენ და მე პარლამენტში ვყოფი, მათ ვეიმედებოდნენ და ზუსტად ესე ვაპირებ პრეზიდენტთან ურთიერთობის გაზრდას. თქვენ მიდიხართ იმ სამინისტროში, სადაც თქვენი ყოფილი თანამებრძოლი, თქვენი კოალიციის ერთ-ერთი ყოფილი ლიდერი ირაკლი ალასანია და როგორც ამბობთ, თქვენი მეგობარი იყო ხელმძღვანელი. იმ სამინისტროში, სადაც მისი თანაგუნდელების დაჭერები მოხდა, კაბელების საქმეს გულისხმობ, რომელზეც ირაკლი ალასანია თქვენი ერთ-ერთი წინამორბედი, აცხადებს, რომ ეს არის პირდაპირ ბიძინა ივანი შულის პოლიტიკური დაკვეთა და ანგარიშ წორება მის წინააღმდეგ. ალბათ როგორც უკვე თავდაცვის მინისტრი მეტნაკლებად უნდა იცნობდეთ იმ საქმეს, რის გამოც ის ადამიანები არიან დაჭერილები. რას იტყვით თქვენ, არის თქვენს წინამორბედზე პოლიტიკური ანგარიშ წორება ივანი შულის მხრიდან? როგორც თავდაცვის მინისტრი მე ამ საქმეს არ ვიცნობ. როგორც პოლიტიკოსი და პარლამენტის ერთ-ერთი ლიდერი გაძლევთ პირობას, რომ როგორც თავდაცვის მინისტრი მე ამ საქმეს არ გავიცნობ. და ეს საქმე წასულია თავდაცვის სამინისტროდან, ის პროკურატურაშია, სასამართლოშია. მე იმ ტიპის პოლიტიკურ თანამდებობის პირი გავხდი დღეს, რომ არც ერთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე ამ საქმეში არ ჩავერევ. ამას ვამბობ სრული პასუხისგებლობით, როგორი პოპულარული ან არაპოპულარულიც არ უნდა იყოს ამ წუთას ეს განცხადება. ეს არის ფუნდამენტური შეცდომა, ეს არის ფუნდამენტური პრობლემა დემოკრატიული სახელმწიფოსთვის და მე ამას არ გავაკეთებ. მე ამ საქმეს ვიცნობ იქიდან, სადაც ვიყავი, იმდენად, რამდენადაც პარლამენტის რიგითი წევრისთვის შესაძლებელი იყო, რომ ხელმისაწვდომი ყოფილიყო. ვიცნობ, იმიტომ რომ ვთქვა, ადვოკატთან, ადვოკატს ვიცნობ ამ საქმეზე, სოსო ჩვენი მეგობარია, ისევე როგორც ვიცი, სხვა ადამიანი და ამ თემაზე მე იმდენი მაქვს ნათქვამი, იმდენი კომენტარი მაქვს გაკეთებული, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს ჩემგან რაიმე ტიპის განცხადება ამ საქმეზე აუცილებლად იმავე ადამიანების მიერ ინტერპრეტირებული იქნება, როგორც ეწოლა სასამართლო ხელისუფლებაზე, ვიტყვი კარგს, ვიტყვი ცუდს, ვიტყვი ნეიტრალურს, ვიტყვი, რომ ეს ასეთი საქმეა თუ ისეთი საქმეა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს საქმე მალე დამთავრდება, ეს რაც შემიძლია გითხრათ სასამართლოში, რომ არ მოხდება ამ პროცესის არც ერთი მხრიდან და ამას ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ საქართველოს ჩვენ გვაქვს პროცესი, რომელიც მაინც და მაინც როგორც ამას ხშირად გვაბრალებენ პროკურატურის მიზეზით არ იწელება, არც ერთი მხრიდან არ მოხდება ხელოვნურად ამ საქმის გაწევა, განაჩენების სწრაფად დადგება და ამის შემდეგ რა თქმა უნდა. კარგი, და კიდევ ორი კითხვა უნდა დაგისვათ და უკვე პირდაპირეთ ეს ჩაგვერთვება. ირაკლი ალასანია, ყოფილი თავდაცვის მინისტრი, ამერიკელებმა მოითხოვეს თინა ხიდაშელის დანიშვნა, რომ პირადად ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი იყო ამაში ჩართული, ამაზე რა სიტყვი? და თქვენი დანიშვნი თითქოს ხელისუფლება ცდილობს, რომ რაღაცნაირად ჩამოირეთ ხოს იმიჯი, რომელიც მათ მიიღეს ირაკლი ალასანიას და მის თანაგუნდელების წასვლის შემდეგ, რომ ქვეყანამ შეიცვალა დასავლური კურსი. რა სიტყვით, ამერიკელები გლობირებდნენ ამ პოსტზე? მე ამ თემაზე უკვე წაღან ვისაუბრე, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს მნიშვნელოვანი საკითხია. ერთი, მე მიჯნები არ ვიზიარებ და აბსურდია ჩემი აზრით საუბარი იმაზე, რომ ქვეყანამ ვინმე რომელიმე მინისტრის წასვლის გამო შეიცვალა კურსი. ამას არაფერი არ ადასტურებს გარდა ცარიელი განცხადებების, რომელიც ხშირად გვესმოდა და გვესმის და არც იმას გამოვრიცხავრო ჩვენთან დაკავშირებითაც, ვინმე ასეთი განცხადება გააკეთოს, ეს ნორმალურია, არავშორს განცხადებელი პრობლემას არ ქმნის თავისთავად.
ამიტომ ამას არ ვიზიარებ, არ ვეთანხმები და ზუსტად ამიტომ ვარ ჩვენ დღეს უმრავლესობაში. ზუსტად ამიტომ მიიღო რესპუბლიკური პარტია მის გადაწყვეტილება, რომელსაც ძალიან ხშირად საუბრობთ, რომ თუ კოალიციას რამე ემუქრება, ჩვენ ვიქნებით ბოლო, ვინც ამ კოალიციიდან წავა. და ეს არის ის გადაწყვეტილება, რომელიც იცის საზოგადოებამ და ერთხელ და ორჯერ არ არის ნათქვამი. რაც შეეხება იმას, რომ ამერიკის ელჩი იყო ბიზნეივანიშვილთან და იმათ იქ ერთად დაგეგმეს და გადაწყვეტეს, რომ მე თავდაცვის მინისტრი უნდა ყოფილიყავი და მე ღარიბაშვილს არც კი კითხეს და ღარიბაშვილმა დილით 10:15 აკლდა პრესკონფერენციის წინეს გაიგო, დღეს ესე მომიყო ერთ-ერთმა ჟურნალისტმა ამბავი. ამაზე მაქვს ძალიან მარტივი პასუხი. მე მესმის ადამიანებს უყვართ კონსპირაციის თეორიები. ესეთი ადამიანები ძალიან ბევრი არიან. ეს კონსპირაციების თეორიები სხვადასხვა წყაროებით იკვებება ხოლმე და სხვადასხვა მიზეზებით არის გამოწვეული. არსებობს ერთი ფუნდამენტური პრინციპი. ამერიკის შეერთებული შტატები არ დემოკრატიული სახელმწიფო, ეს არ არის საბჭოთა კავშირი. სადაც მოსკოვში მიიღებდნენ გადაწყვეტილებებს და მე ამ გადაწყვეტილებებს არც კი უზიარებდნენ ხოლმე ვასალებს, ისე აფორმებდნენ როგორც საბოლოოს. ჩვენ იმიტომ გვინდა დემოკრატიული სამყაროს წევრობა, იმიტომ გვინდა ნატოს წევრობა, რომლის წევრიც არის ასე ამერიკის შეერთებული შტატები, ან ევროკავშირის წევრობა, რომელიც ჩვენი ყველაზე დიდი პარტნიორია დღეს, რომ ესეთი ამბები არასოდეს აღარ უნდა განმეორდეს საქართველოში, რაც 70 წლის განმავლობაში ხდებოდა. ამერიკის შეერთებული შტატები, ისევე როგორც ევროკავშირი, ეს არის დემოკრატიული სახელმწიფოები, რომლებიც არ ერევიან სუვერენული ქვეყნების გადაწყვეტილებებში და არ იღებენ სუვერენული ქვეყნების მიერ მისაღებ გადაწყვეტილებებს თავად. არავითარი კავშირი რომ შეხოდრას არ აქვს, იცის მედიას ბევრჯერ გაუშუქებია, რომ ბატონი ვიძინა და ნორლანდი ხშირად ხვდებიან ერთმანეთს და ჩვენ შეგვიძლია ახლა ეს ქრონოლოგია ამოვიღოთ და კიდე უფრო დიდი კონსპირაციის თეორია ავაშენოთ. კარგი, და ეს ყველაფერი წინ როგორ იყო ეს გადაწყვეტა? ეს ყველაფერი წინ გაქვთ, იმიტომ რომ რეალურად ახლა დაიწყეთ მინისტრობა. ეს ყველაფერი წინ ამბულად არ მაქვს, იმიტომ რომ ამ კონსპირაციების ნაწილი არასოდეს არ ყოფილვარ და არც მომავალში არ ვაპირებ. წარმატება მინდა გისურვოთ. ქალბატონო თინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და იმედს ვიტოვებ, რომ არაერთხელ იქნები ჩვენი სტუმარი უკვე როგორც სავდაჩის ხარით. მე რომ სამწუხაროდ დავკარგე ის კომფორტი, რომ ხანდახან მოარი ვთქვა ხოლმე ეთერზე. ძალიან მიხარია ეს. ყველა მედია საშუალებისთვის არის ეს ნათქვამი, რა თქმა უნდა. წარმატებას გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა და ვიდრე გაბძანდებით, უხერხულობას ხომ არ გეკნით ის ფაქტი, რომ თქვენი მეუღლე არის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და თქვენ ხდებით ქვეყნის თავდაცვის პირველი პირი. რა არის ეს? არა, უხერხულობას რა თქმა უნდა არ მიქმნის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წლის წინ გადაწყდა ჩვენი ბედი, როდესაც გადავწყვიტეთ ორივემ დავქორწინებულიყავით, იმიტომ რომ ჩვენ საჯარო ცხოვრებით შევხვდით ერთმანეთს და ძალიან კარგად ვიცოდით, რომ ჩვენი გზები სულ ასე ამ პარალელურ რეჟიმში ივლიდა, ან გადაიკვეთებოდა სადღაცას. ამიტომ ეს ნორმალურია, ჩვენ ამას ვიცოდით. მოიწონა პარლამენტის თავმჯდომარე, რომ მას ქვეყნის პირველი ჯარისკაცი ეყოლება? მე არ ვარ ქვეყნის პირველი ჯარისკაცი. ეს ამაზე აუცილებლად მინდა კომენტარი გავაკეთო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა. თავდაცვის მინისტრი არ არის ქვეყნის პირველი ჯარისკაცი. თავდაცვის მინისტრი არის სამოქალაქო პირი და ეს არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი დიდი მიღწევა. ეს რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში სხვას არაფერს არ ნიშნავს გარდა იმისა, რაც თქვით. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვემსახურო იმ ადამიანებს, ვინც ემსახურებიან საქართველოს, ჩემი, თქვენი შვილების და ჩვენი სამშობლოს უსაფრთხოებას. ამიტომ მივდივარ მე თავდაცვის სამინისტროში, რომ ამ ადამიანებს ვემსახურო, ვიყო შუამავალი ხიდი მათი ხელისუფლებაში, მაგრამ მე არავარ პირველი ჯარისკაცი, მე ვარ სამოქალაქო პირი და ამ მონაპოვარს საქართველოს შეინარჩუნებს. წარმატებას გისურვებ, ძალიან საინტერესო როლი გერგოთ, ნახოთ, კარგად იყავით. ეს იყო თინა ხიდაშელი, მასზე პირველი ქალი თავდაცვის მინისტრი.